მიგრაცია და ტურისტული ნაკადების მატება მზარდი ბაზრებიდან აჭარის ავტონომიაში არარეზიდენტების უნაღდო ანგარიშით სწორებაზეც აისახება. სხვა შორის თიბისი კაპიტალის განახლებული ანგარიშით არარეზიდენტების უნაღდო ანგარიშით სწორების დანახარჯების ნახევარი წელს თურქეთზე, ისრაელსა და უკრაინაზე მოდის. სტუმრების ხარჯვითი ქცევა ქვეყნების მიხედვით არის განსხვავებული, თუმცა გარეთქება არარეზიდენტების დანახარჯების სტრუქტურაში 2022 წელსაც მოზრდილ ადგილს იკავებს. ფლატ ეპიცენტრიდან ამ თემაზე განახლებული კვლევიდან გამომდინარე გვერდება ჩემი პარასკევის აწ უკვე თითქმის განუყრელი თანამოსაუბრე, ის თიბისი კაპიტალის კვლევების სამსახურის უფროსი გახლავთ, ირინა კვახაძეს მივესალმები. ირინა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. იცი, ერთია კვლევები, რომელსაც ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს საქმიან სამყაროში. მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ადგილობრივ საქმიან საზოგადოებაზე. თიბისი კაპიტალის კვლევები გახდა ძალიან ბევრისთვის მნიშვნელოვანი წყარო, რომ შემდგომში განახორციელონ ინვესტიციები სხვადასხვა მიმართულებით და ეს საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენს მათ შორის ინვესტორების ქცევაზე. მაგრამ მეორე მხრივ, თავად ახლა ირინა იმყოფებით ბათუმში და ამ კვლევების მიღმა რა არის ის საკუთარი თვალით მეტად დანახული, რაც შემდგომ უკვე ითარგმნება იმ ციფრებში და რიცხვებში, რომელსაც მე თქვენ BMG და TBC კაპიტალი ყოველკვირეულად და უფრო ხშირადაც გადავცემთ საქმიან საზოგადოებას. რას ხედავთ ადგილზე და რამდენად შეესაბამება ეს იმ კვლევების რეალობას? გისმენთ. გიორგი, მართლაც ბათუმში ვარ, ამ წუთას ბათუმში წვიმს. ხო, ეს ამინდები არ არის მანდ. ამინდები არ არის, კი ბატონო, ამიტომ თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ამინდი არ არის, ტურისტების რაოდენობა მაინც ვთქვათ შესამჩნევი არის, განსაკუთრებით საღამოს და პრინციპში ის, რაც ვთქვათ კვლევებში ჩანს რთულია, ესე ვთქვათ მაინდამაინც დაინახო გარეთ ქუჩაში, მაგრამ ერთი რაც თვალსაჩინო არის ის, რომ დატვირთული არის საკვები ობიექტები და ეს ძალიან კარგად შეინიშნება, როდესაც გავივლით ქუჩებში და ვინახავთ, რომ უმრავლესობა საკვები ობიექტებისა დატვირთულია მაშინ, როცა 2020 წელს, 2021 წელს პანდემიის პერიოდში ვიცით რა დაემართა ტურიზმის სექტორს და განსაკუთრებით როგორ დაზარალდა ისეთი ადგილები, როგორც არის ვთქვათ აჭარა, რომლის ეკონომიკაში ტურიზმს განსაკუთრებული ადგილი უჭირს. სხვა და პირდაპირ არის მიბმული აჭარის ეკონომიკა ტურიზმზე. აი ამ გამოცოცხლებას, ეს გამოცოცხლება შეინიშნება ცალსახად. ასევე მიგრაციის ეფექტის ცალსახად შეინიშნება, ჩვენ ვხედავთ, რომ უმეტესობა, როდესაც ქუჩაში დავდივართ და ხვდებიან, არიან რუსულენოვანი სტუმრები, სტუმრები თუ საქართველოს დროებითად ვინც აირჩია საცხოვრებლად ის ადამიანები და აი ეს ერთი ირინა, ის რაც ნახე ჩანს პირდაპირ თქვენს კვლევაში, რომ სტუმრების ხარჯვითი ქცევა ქვეყნების მიხედვით არის განსხვავებული. აი აქ რა დაკვირვებაა თან იმის გათვალისწინებით, რომ 6 თვის განახლებული ანგარიშის მიხედვით არარეზიდენტების უნაღდო დანახარჯების ნახევარი წელს თურქეთზე, ისრაელსა და უკრაინაზე მოდის. ანუ დამერწმუნე, ჩვენი საქმიანი მაყურებლები სრულიად განსხვავებულ პირველ სამეულს ელოდნენ. აქ რეალობა სხვა არის, თუმცა ვინც ერთხელ მაინც ნამყოფია აჭარაში ბოლო წლების განმავლობაში და სასტუმროებს, ბრენდულ სასტუმროებს სტუმრობს, ნახავდა, რომ სულაც არ არის გასაკვირი ისრაელის მოქალაქეების ან თურქი მოქალაქეების ჭარბი ნახვა. ეს იქნება სათამაშო ბიზნესის თუ სხვა მიზეზებით? გისმენთ ირინა. კი ბატონო, სიამოვნებით გიორგი. პირველ რიგში საინტერესოა ის, რომ უნაღდო დანახარჯები გაზრდილია არარეზიდენტების, ეს უკვე გუჩვენებს, რომ ტურიზმი გააქტიურებულია. წინა წელთან შედარებით 97%-ით არის გაზრდილი და 2019 წელთან შედარებით 27%-ით. რაც შეეხება იმას, თუ რატომ არის განსხვავებული პირველი სამეული, ჩვენ კვლევაში შეინიშნეთ, რომ თურქეთი ტრადიციულად თურქეთზე მოდიოდა საკმაოდ დიდი წილი, თქვა, ანუ ყოველთვის სადღაც 40%-ამდე თითქმის.
არის. და შემდეგ იყო ისრაელი და რუსეთს ეჭირა ასევე საკმაოდ დიდი წერი. რუსეთის დანახარჯები დღეს გადასული არის ის უნაღდო დანახარჯებიდან გამოთიშული, რადგან რუსეთი ბარათები და საბარათო სისტემიდან არის გამოთიშული. ამიტომ რთული არის დავინახოთ რეალურად რუსეთის წილი დანახარჯებში რა მხელა არის. თუმცა აქ საინტერესო რა არის, რომ ის ქვეყნები, რომლებიც აქამდე თითქმის ძალიან პატარა წილით მონაწილეობდნენ დანახარჯებში, უკრაინა და ბელარუსი, დღეს უკვე ამ მიგრაციის გამო საკმაოდ საგრძნობი კონტრიბუცია აქვს დანახარჯებში და თურქეთის წილი, სწორედ რომ ისრაელის წილთან ერთად, ჩვენ ხედავთ, რომ ამ 60%-მდე უკვე ავსებს უკრაინა და ბელარუსი, ხო? ეს არის თვალსაჩინო. კი. აქო საინტერესო არის, რა თქმა უნდა, ის თუ როგორი ხარჯება ეს თანხები, რაზე მოდის ძირითადად გადაწყვეტლების მიღებისთვის, იქნება ეს ტურისტული ობიექტი თუ სხვა რამ, ძალიან საინტერესოა ამაზე დაკვირვებაც, ხო? და ჩვენ ხედავთ, რომ კაფე რესტორნებზე დანახარჯი 2022 წელს საკმაოდ გაზრდილი არის, არის 36%, მაშინ როცა 20% იყო 2019 წელს. და ასევე საინტერესო არის ის, რომ სურსათზე დანახარჯების წილიც გაიზარდა. და თუ უკვე შემდეგ დავაკვირდებით იმას, თუ თითოეულ კატეგორიაში რომელი ქვეყანა როგორ ხარჯავს, აქ ხედავთ როგორი არის სხვადასხვა ქვეყნის ქცევა. მათ როგორ ხარჯავს თურქეთი თანხებს, გარეთ ყვებაზე მაგალითად უმეტესი ნაწილი არის თურქეთზე და ისრაელზე მოდის, ასევე საუდის არაბეთზე, რაც ძალიან საინტერესო არის. ასევე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, თუ როგორ სურსათის შემთხვევაში უკვე ბელარუსი და უკრაინა არის, და ეს უკვე ძალიან კარგი ნიშანი არის იმისა, რომ ბელარუსიდან, უკრაინიდან და რუსეთიდან, რომელიც არ ჩანს ამ დანახარჯებში, ეს არის მუდმივად დროებით, უფრო სწორად არატურისტული ვიზიტი უფრო არის, ხანგრძლივად ჩამოსული სტუმრები არიან, რომლებიც უფრო სურსათზე ხარჯავენ. ირინა, ესეთი კითხვა მაქვს ჩვენი საუბრის ბოლოსკენ. ორი ამბავი ვიცი. პირველი, რომ აგვისტოდან დრამატულად გამოსორდება ივლისის ბოლოდან ამინდები აჭარაში, ეს ყველანაირი პროგნოზი დასეა, მაგრამ რაშიც დამჭირდება თქვენი კომპეტენტური პროგნოზი არის შემდეგი. პირველი 6 თვე ქცევები, ეს ყველაფერი გასაგებია. რას ელით, რამდენად დრამატულად შეიძლება შეიცვალოს შემდგომ პერიოდში ეს ყველაფერი და რა ფაქტორებზე შეიძლება იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ თიბისი კაპიტალი ზომავს ყველაფერს ვიზიტების რაოდენობიდან დაწყებული, დატვირთულობით დასრულებული და იმავდროულად თქვენ უნაღდო ანგარიშწორებიდან გამომდინარე ყველაზე ვალიდურ მონაცემებზე მიგიწვდებათ ხელი. რას ელით, ჩემ მოსაზრება პირადად, რომ მე რაიმე დრამატულ ცვლილებას არ ველი, ვგულისხმობ ქვეყნებიდან და ქცევიდან გამომდინარე, მაგრამ თქვენი დასტურიც მინდა ამ თემაზე. გიორგი, დაგეთანხმებით, დრამატული ცვლილებები არ არის მოსალოდნელი პირიქით, იმის გამო, რომ ტურიზმი გააქტიურებულია და ყველა მონაცემი მიუთითებს იმაზე, რომ წელს 2022 წელი იქნება გამორჩეულად კარგი წელი ტურიზმისთვის ამ პანდემიური სტრესული პერიოდის შემდეგ. და ჩვენ ველოდებით, რომ დასრულდება წელი კვლავ დადებითად, აღდგენა ვიზიტების აჭარაში ველოდებით, რომ იქნება 75%, დატვირთულობა საკმაოდ მაღალი არის დღეს სასტუმროებში და საშუალო დატვირთულობა 65%-ის ფარგლებში არის მოსალოდნელი, რომ იყოს სასტუმროში. დღეს უკვე 72-75% არის ივნისში დატვირთულობა, ივლისში კიდევ უფრო მაღალი იყო უკვე სასტუმროების წინასწარი ჯავშნების მიხედვით, დატვირთულობა 80%-ს აღწევდა. აგვისტო და სექტემბერი მოგეხსენებათ, ასევე საკმაოდ აქტიური თვეები არის ტურიზმის თვალსაზრისით და აქ კიდევ უფრო მაღალ დატვირთულობას ველოდებით. რაც შეეხება იმას, თუ როგორი იქნება საშუალოდღიური ფასი, საშუალოდღიური ფასი არის $95 ფარგლებში, თუმცა ზაფხულის პერიოდში მოგეხსენებათ, ეს ფასი იზრდება ივნისის პერიოდში $120-ში. ეთქინა ბრენდულ სასტუმროებში არის საუბარი, აქ ცხადია ეს უფრო ნაკლები იქნება სხვა სასტუმროების შემთხვევაში. და კიდევ ერთი საინტერესო ტენდენცია არის ის, რაც შეინიშნება ზოგადად იმის გამო, რომ ტურისტული სეზონი წელს უკეთესი, მოსალოდნელზე უკეთესი იყო, ანუ ჩვენ პანდემიიდან და უკრაინაში მიმდინარე ომის გამო ველოდებოდით, რომ შედარებით დიდი დარტყმა იქნებოდა ტურიზმზე, თუმცა ასე არ მოხდა. და სასტუმროები, რომლებიც დაიკეტა 2000
2021 წელს ნელ-ნელა კვლავ უღებენ კარ სტუმრებს. ცხადია,ეს დატვირთულობაზე აისახება, ისინი ჯერ არ არიან სრულად დატვირთულები, თუმცა ეს ნიშანია იმისი, რომ ბაზარი გააქტიურდა და სასტუმრები ფრუნდებიან და კვლავ ცდილობენ, რომ ადგილი დაიმკვიდრონ. რაც სალსახად საინტერესო და თქო იმედის მომცემია. კი, მაგალითად პოზიტივში გადასული იმედია. მადლობა დიდი, ირინა კვახაძეს, იგი თიბისი კაპიტალის კვლევები სამსახურის უფროსი გახლავთ და მადლობა ამ პარასკევი მიმოხილვისთვის, წარმატებას უსურებ და მზიან დღეებს და კარგ დასვენებას თუ მოახერხებს ცხადია კვლევების პარალელურად აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში.